საპარლამენტო არდადეგები დასრულდა დღეს საშემოდგომო სესია გაიხსნა. დეპუტატებმა ტრიბუნა პოლიტიკური განცხადებებისთვის გამოიყენეს. რა ხდება საკანონმდებლო ორგანოში? ლევან ფოჩხუა გვეტყვის, ლევან გისმენთ. Ნუცა საშემოდგომო სესია საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში საქართველოს სახელმწიფო ჰიმნით გაიხსნა. ამის შემდეგ პარლამენტის რეგლამენტიდან გამომდინარე დრო დაეთმოთ დეპუტატების განცხადებებს საკანონმდებლო ორგანოში საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებამ ყურადღება დაუთმეს ევროპარლამენტის მიერ წარმოდგენილ ასოცირების შეთანხმების შესრულების შესახებ დოკუმენტს. როგორც ისინი აცხადებენ, ამ დოკუმენტში დადებითად არის შეფასებული ის ცვლილებები, ის რეფორმები, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ ამ მიმართულებით გაატარა, თუმცა პარლამენტო უმცირესობას არც დღეს დაუმალავს სკეპტიციზმი ამ კვლევის ავტორის მიმართ. საუბარია ამ შემთხვევაში ანდრეს მამიკინზე. ამ ანგარიშში ცალსახად არის მოცემული პოზიტიური შეფასებები საქართველოში ბოლო წლებში ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებულ რეფორმებზე. კერძოდ წერია, რომ საქართველო წარმატებით ასრულებს იმ რეფორმებზე საშინაო დავალებას, რომელიც აქვს ევროინტეგრაციის კუთხით ამ ასოცირების ხელშეკრულებაში მოცემული. წერია, რომ ინსტიტუტები, დემოკრატიული ინსტიტუტები ქვეყანაში ძლიერდება. წერია, რომ რეფორმები, რომელიც ამ ხელშეკრულებას უკავშირდება, შინაარსობრივად წარმატებით ხორციელდება. სახელი უნდა დაერქვას იმას, როდესაც ბატონი გიორგი კანდელაკი გამოდის ტელევიზიით ან მიმოწერით ცდილობს საქართველოს გზაზე შავი კატების გატარებას. არ გამოვა საქართველოში, რაც კეთდება შემუშნეველი არ დარჩება. საუბარი იყო იმაზე, რომ თვითონ მოხსენება იყო კარგიო, როგორც ვიცი ბატონო არჩილ თქვენ ბძანეთ და მე ძალიან კარგად მესმისო თქვენ მოგეწონათ ეს მოხსენება და აქვე მინდა საზოგადოებას გავახსენო უბრალოდ თქვენ ძიცით ეს ალბათ, მაგრამ მაინც რომ ავტორი ამ მოხსენების ბატონი მამიკინსი ის ადამიანი არის, რომელიც პირდაპირ არის შემუშნეული მათ შორის ლატვიის უსაფრთხოების სამსახურების მიერ ისეთ ხმედებებში, როგორიც არის მაგალითად ბატონ ასადთან შეხვედრა. ეხლა ბატონი ასადი ვინ არის, როგორი ადამიანია, რა გააკეთა ბოლოს საქართველოსთვის, მათ შორის იმ კუთხით, რომ აფხაზეთი და საქართველოსთვის დამოუკიდებლობა აღიარა, ესეც მე მგონი ძალიან კარგად უნდა გესმოდეს. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ევროკავშირს აქვს ეს პრობლემები, მაგრამ კონკრეტულ დეპუტატს ეს პრობლემები ნამდვილად გააჩნია. დეპუტატების განცხადებებს საკანონმდებლო ორგანოში დღეს დაახლოებით 1 საათი დაეთმოთ. მე გეტყვით, რომ შესვენების დროს დღეს პარლამენტში ჩანიშნული არის ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საგამოძიებო კომისიის დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნეთის ხდომაც.